ძაღლი ღამე როგორ ხედავს? ცუგრუმელას ბლოგი. მოდი ჯერ ვიზუალურად ვნახოთ ეს ისე, რომ შევადაროთ ჩვენს ღამის ხედვას. და მერე მიზეზებზე ვისაუბროთ. უფრო გასაგები იქნება. ეს გახლავთ ჩვენი სტანდარტული მხედველობა ღამით. ეს კი იგივე კადრია, ოღონდ ძაღლის ღამის ხედვით. განსხვავება მგონი თვალსაჩინოა. ჩვენს მხედველობაზე უფრო ბუნდოვანი რომ არის ატყობთ? კი, ასეთი უნდა იყოს. ძაღლი ადამიანის მსგავსად მკვეთრად ვერ ხედავს, რადგან მისი მთავარი საორიენტაციო ფუნქცია არის ყნოსვა. ეს ჩემ ძველ ვიდეოშიც გასაგებად მაქვს ახსნილი, როცა ძაღლის მხედველობა აღვწერე. კარგი, მოდი ამ ყველაფრის მიზეზებზე გადავიდეთ. სკოლის პერიოდიდან მაინც გემახსოვრებათ, რომ თვალის ბადურის შიგნით იმყოფებიან სინათლის შემგრძნები უჯრედები, ჩხირები და კოლბები. ჩხირები დაბალი განათების პირობებში მხედველობაზე არიან პასუხისმგებლები. კოლბები კი მაღალი განათების პირობებში. ძაღლების თვალებს მეტი ჩხირი და ნაკლები კოლბა აქვთ ვიდრე ადამიანებისას. შესაბამისად, მათ შეუძლიათ უკეთესად აღიქვან სინათლის ცვლილებები მაშინაც კი, როცა ნათება უსუსტესია. ადამიანებს კი პირიქით, ნაკლები ჩხირი და მეტი კოლბა გაგვაჩნია. ამიტომ უფრო მრავალფეროვნად აღიქვამთ ფერებს ვიდრე ძაღლი.